დედაშვილობა. რა არის მაინც დედაშვილობა? იმ კონტექსტში, რასაც ჩვენი საქმიანობა და ექიმობა ქვია, აი ამ ჭრილში თუ შევხედავთ. დედაშვილობა იწყება ალბათ ორსულობის პერიოდიდან. დედობა, როგორც ემოციებისა და პასუხისმგებლობის რთული პოლიფონია. დედობის გაცნობიერება რას ნიშნავს? ჯერ კიდევ დაბადებამდე დედის როლს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა მთელი ორსულობის განმავლობაში. ვიფიქროთ, ვიმსჯელოთ, ვიგრძნოთ ის სამყაროც, რომელიც აი ამ ყოფას მიღმა არსებობს. დედობა არ არის მხოლოდ ცალსახად დადებითი განცდა. რა ტიპის გამოცდილება და ცოდნაა დედობა? რაც გვეპატიება იქამდე, სანამ მშობლები ვხდებით, აღარ გვეპატიება მშობლობის შემდეგ. როდის იწყება ქალის როგორც დედის მომზადება? დედობა, მშობლობა ზოგადად ნიშნავს პასუხისმგებლობასაც. დედები, ექიმები და ექიმი დედები. რას ნიშნავს, როცა ქალი იმავდროულად არის ექიმი, თან პედიატრი? ძალიან მნიშვნელოვანია დედის როლი, სუფთად ექიმობის თვალსაზრისით. რას ნიშნავს კარიერული წინსვლა, საკუთარი თავის შექმნა, როგორც ქალის, დედის, მეოჯახის და როგორც პროფესიონალის? პედიატრია. პედიატრს არ აქვს არც ერთი შეცდომის დაშვების უფლება. მედიცინაში ნაკლებ შემოსავლიანი, მაგრამ ყველაზე ბედნიერი ექიმობა არის პედიატრობა. ნახეთ ვარიაციები თემაზე დედაშვილობა. პედიატრი ნანა რურუა სტუმრად ეკა სანიკიძესთან. მედიდია ტელეკომპანია პულსის საღამოს ეთერში.